გამარჯობა. BMG TV-ზე წერტილის დროა. მე ვარ BMG-ის მთავარი რედაქტორი და ტელეპროექტ წერტილის ავტორი და წამყვანი ჟურნალისტი თელარა გელანტია. საინვესტიციო კლიმატის ძლიერი და სუსტი მხარეებია დღევანდელი წერტილის ფოკუსში. საქსტატის მონაცემებით, რომელიც დღეს გამოქვეყნდა, მეორე კვარტალში ქვეყანაში 506 მილიონი დოლარის პირდაპირი უცხოური ინვესტიცია შემოვიდა, აქედან 423 მილიონი დოლარი რეინვესტიცია. ჯამურ FDI-ში რეინვესტიციის 83.5%-იანი წილი თავისუფლად შეიძლება განვიხილოთ ისე, რომ არსებული ინვესტორები, ვინც ქვეყანაში ბიზნესს აკეთებენ, საქართველოს სტაბილურ ქვეყნად განიხილავენ, პოზიტიური მოლოდინები აქვთ და აგრძელებენ ინვესტირებას ჩვენთან. რაც რა თქმა უნდა კარგია, მაგრამ მეორე მხრივ გვჭირდება მეტი ახალი ინვესტიცია და შესაბამისად მეტი ახალი მსხვილი ინვესტორი, ანუ ახლებიც უნდა გვენდონ. BMG-მ ტრადიციულად გამოითხოვა დღეს საქსტატიდან ტოპ 10 ინვესტორი კომპანიის სია, სადაც ყველაზე მეტი პირდაპირი უცხოური ინვესტიცია ჩაიდო ქვეყანაში, სადაც უმრავლესობა ძველი, კარგად ნაცნობი კომპანიებია. ეკრანზე ხედავს ახლა მაყურებელი მათ. აღსანიშნია, რომ რეიტინგის მიხედვით არ არის ეს სია დალაგებული. ერთ-ერთი ახალი არის ექსელუს ჰოლდინგსი, იგივე ინდორამა კორპორაციის შვილობილია ეს კომპანია, რომელმაც რუსთავის აზოტი იყიდა. რეიტინგში თვალი მოგჭრა, ასე ვთქვათ, შპს ენკარი ნიობზმა, როგორც ვიცით, ენკა აშენებდა საქართველოში 800 მილიონიან ნამახვანთეს, მაგრამ გავაქციეთ საერთაშორისო არბიტრაჟში. საინტერესოა კიდევ, რა საქმიანობს აქ ეს კომპანია. დილიდან გვირკვევს ეკონომიკის სამინისტრო, მაგრამ ჯერჯერობით ვერაფერი გაგვირკვია. რაც შეეხება FDI-ის გეოგრაფიას, პირველ ადგილზეა გაერთიანებული სამეფო, ძირითადად ლონდონის ბირჟაზე დალისტული ქართული ბანკების ხარჯზე, შემდეგ მოდის თურქეთი, ხოლო მესამე ადგილზე არის ნიდერლანდები. სექტორებში ჩაიდო ყველაზე მეტი უცხოური ინვესტიცია. მეორე კვარტალში ლიდერია საფინანსო სექტორი, მეორე ადგილს იკავებს ენერგეტიკა და ვეცდებით მეტი გავიგოთ, ვინ აქტიურობს ამ სფეროში, ხოლო მესამეზეა დამამუშავებელი მრეწველობის სექტორი. რას გვიყვება FDI-ის სტრუქტურა საინვესტიციო კლიმატზე, რას ჭირდებათ და რას თავაზობთ ინვესტორებს? წერტილის დღევანდელი სტუმარი, სავის თანადამფუძნებელი მარიამ ქოიავა. სავი, ქართული ბიზნეს საკონსულტაციო კომპანია, რომელიც ბაზარზე 2015 წლიდან გამოჩნდა. მარიამ ქოიავასთან ერთად კომპანიის დამფუძნებლები თორნიკე ფანჯავიძე და მიხელ ხიდურელი არიან, თუმცა ეს უკანასკნელი უკვე მეხუთე წელია, როგორც ვიცით, ბიზნესის მხარდამჭერ პროგრამებსა და ქვეყანაში ინვესტიციების მოზიდვაზე სახელმწიფო სამსახურიდან ზრუნავს. ნას მიხელ ხედურელი BMG-ის ხშირი სტუმარი იყო, მაგრამ რამდენიმე თვეა აქ არ ყოფილა. იმედია მიეცემა მას ამის დრო, თუ საშუალება უახლოს მომავალში. ამასობაში ბევრი კითხვაც დაგროვდა მასთან. მოკლედ, ისევ სავი საქმიანობას რომ დაუბრუნდე, როგორც ჩვენთვისაა ცნობილი, ბიზნეს საკონსულტაციო კომპანია ბოლო პერიოდში განსაკუთრებულ ყურადღებას უთმობს ინვესტიციების მოზიდვას ქვეყანაში, ასევე აქტიურობს სავი სერვისების ექსპორტზე გატანის მიმართულებით. უფრო კონკრეტულად, რომელ ბაზრებზე მუშაობს სავი, რა გეგმები აქვთ და როგორ გამოსდით ინვესტორების დარწმუნება, რომ ჩადონ ფული საქართველოში? მარიამ ქოიავა, ბიზნეს საკონსულტაციო კომპანია სავის თანადამფუძნებელი და მმართველი პარტნიორი, უკვე ჩვენთან არის სტუდიაში. საღამოშვიდობის მარიამ, ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი სტუმარი. საღამოშვიდობის თელარა, დიდი მადლობა მოწვევისთვის. მოდი, პირველ რიგში მინდა შევაფასოთ დღეს გამოქვეყნებული სტატისტიკა. ვეცადე ძალიან მოკლედ, მშრალი რიცხვები მომეყოლა მაყურებლისთვის. რას გვეუბნება FDI-ის სტრუქტურა და გეოგრაფია ქვეყნის საინვესტიციო კლიმატზე? მოდი ასე. პირდაპირ უცხოური ინვესტიციები ძალიან აქტუალური საკითხია, იმიტომ რომ ბევრ განვითარებას სხვადასხვა დარგის ქვეყანაში, მათ შორის მომიჯნავეს, ანუ არა პირდაპირ ინვესტიციასთან დაკავშირებით, არამედ დამხმარეზე დიდ გავლენას ახდენს. ამიტომ ყოველთვის ესეთი ყურადღების ცენტრშია და გვინდა, რომ უფრო ხარისხიანი, უფრო სტაბილური, უფრო ცნობადი და კარგი ინვესტორები ყავდეს ქვეყანაში. რაც შეეხება დინამიკას, ხედავთ, აი თუნდაც წლევანდელი წლის მეორე კვარტლის დღეს გამოქვეყნებული სტატისტიკა, რომ შევადაროთ გასული წლების იგივე მონაცემს, კარგი არის ის, რომ ტენდენცია გვაქვს მზარდი. ეს არის კარგი, თუნდაც პანდემიური რთული პერიოდის შემდგომ ზრდა ყოველთვის კარგი არის. ხედავთ ასევე მნიშვნელოვან
რეინვესტირების პარამეტრს, რაც ვიტყოდი, რომ დღეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ესეთი კოეფიციენტი არის და ნიშნულია, რასაც ყოველთვის უყურებთ სფეროში, იმიტომ რომ რეინვესტირება ნიშნავს კმაყოფილ ინვესტორს. ესე იგი, რაღაცას ქვეყანა კარგად აკეთებს იმისათვის, რომ ინვესტორს არ უჩდება სურვილი წაიღოს თავისი ფული მთლიანად უკან და ტოვებს ამ თანხას ქვეყანაში და აგრძელებს ქვეყანაში აქტიურ ინვესტიციას, რაც რასაკვირველია დამატებით მუშახელთან, დასაქმებასთან, ეკონომიკურ ზრდასთან და ბევრ სხვა პოზიტიურ ფაქტორთან არის დაკავშირებული. შესაბამისად, დღეს გლობალურად ძალიან ბევრი ქვეყნის მთავარი სტრატეგია არა ახალ ინვესტორების შემოყვანა, არამედ არსებულების მაქსიმალურად შენარჩუნება, კარგ განწყობაზე ყოფნა და რეინვესტირების პარამეტრის კიდევ უფრო ზრდა არის. შესაბამისად, გამიხარდა ძალიან ამ ნიშნულის. თუმცა გვჭირდება ახალი ინვესტორები, მე შესავალშიც ვახსენე ამ ნაწილში, რას უნდა მივაქციოთ ყურადღება და რამდენად კმაყოფილი შეიძლება ვიყოთ იმ სურათით, რაც გვაქვს. თან ისიც ძალიან კარგად გვესმის, რომ ინვესტორი არ უყურებს მარტო საქართველოს, როდესაც შემოდის, უყურებს რეგიონს და ხედავთ, როგორ არა სტაბილურ რეგიონში გვიწევს ყოფნა. რა შეგვიძლია შევთავაზოთ კიდევ უფრო მეტი ინვესტორებს, რომ მეტი ახალი ინვესტორი დავარწმუნოთ? სწორედ აღნიშნე აბსოლუტურად, ანუ ერთ-ერთი მთავარი, ვიტყოდი, დამაბრკოლებელი ფაქტორი ახალი მსხვილი ინვესტორების მოზიდვის კუთხით დარწმუნებული ვარ სწორედ რეგიონის არასტაბილურობა, რაზეც სავარაუდოდ საქართველოს ცალკე აღებულს დიდი გავლენა და ეფექტი ვერ ექნება. თუმცა მთლიანობაში რეგიონს თუ შევაფასებთ, მიმაჩნია, რომ საქართველო ერთ-ერთი მოწინავე არის რეგიონში ინვესტორებთან ურთიერთობის კუთხითაც, იმიტომ რომ ჩვენ გასულ წელს საკმაოდ დიდი კვლევა ჩავატარეთ ინვესტორთა კმაყოფილების მიმართულებით და საკმაოდ კარგი, პოზიტიური გამოხმაურება აქვთ პირველ რიგში იმ ქვეყნებს, იმ ინვესტორებს, რომლებიც უკვე არიან. რა შეეხება, რა შეიძლება გააკეთოს, თქვათ, ქვეყანამ უფრო მეტი ინვესტიციის მოსაზიდად, პირველ რიგში კონკურენცია დღეს ქვეყნებს შორის ამ საკითხთან დაკავშირებით ძალიან დიდია. ანუ ძალიან ბევრ ქვეყანას უნდა ინვესტორის, ასე ვთქვათ, დაინტერესება და შემოყვანა ქვეყანაში. შესაბამისად, კონკურენტული გარემო ქვეყნებს შორის ალბათ პანდემიის შემდგომ უპრეცედენტოდ მაღალია. ესეთი რამ არ ყოფილა გლობალურად, იმიტომ რომ მაინც, ასე ვთქვათ, კონკრეტული სტრატეგიები არსებობდა, რაც პანდემიამ აბსოლუტურად შეცვალა ეს რეალობა. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი, რაც არის, ეს არის ჩვენი აზრით კონცენტრაცია, რაც ნიშნავს იმას, რომ კარგად უნდა გვესმოდეს საქართველო რაში არის ძლიერი, რა კონკურენტული უპირატესობა აქვს, რა დარგებში არის ეს კონკურენტული უპირატესობა და სწორედ ამ მიმართულებით უნდა ეძებდეს მიზანმიმართულად კონკრეტულ კომპანიების დონეზე და თუნდაც იგივე დარგში ძალიან დაწრულმანება და სპეციფიკაცია და სპეციალიზაცია უმჯობესად მიგვაჩნია და ეს არის სწორედ FDI-ის სტრატეგიის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი, რაზეც ბევრი ქვეყანა დღეს აქცენტს აქცევს. ამდენად ვიცი ინვესტორთა საბჭოს ერთ-ერთ ბოლოს ხდომაზე, რომელიც აფხულში იყო, ერთ-ერთი საკითხი ხო სწორედ FDI-ის მოზიდვის სტრატეგიის განახლება და ინვესტიციების შესახებ ახალ კანონზეც მიდის მუშაობა. მეტი ინფორმაცია არ მაქვს, მეტი ხო არ იცით თქვენ? აი აქ რას უნდა მივაქციოთ უფრო მეტი ყურადღება? რამდენადაც ვიცი, როგორც ინვესტორთა საბჭო, როგორც ინიციატორი ამ მნიშვნელოვანი პროცესების, ასევე უშუალოდ ეკონომიკის სამინისტრო და აწარმოეს საქართველოში საინვესტიციო მიმართულება ძალიან აქტიურად მუშაობენ ამ კუთხით. ჩემი პირადი შეფასებით, მიდგომები, რომელიც დღეს აქვს, ვთქვათ, იგივე სააგენტოს, არის ძალიან საინტერესო და სწორი და ზუსტად პასუხობს იმ, ვთქვათ, ტრენდს, რასაც ჩვენ გლობალურად ვხედავთ. უბრალოდ ერთი სირთული ახასიათებს პირდაპირ უცხოური ინვესტიციების მოზიდვას, ეს არის დრო. ბევრი დრო სჭირდება. აი, იგივე ინდორამა ვახსენე დასაწყისში, რუსთა აზოტი როდესაც გაიყიდა, მაშინ მახსოვს მიხელ ხიდურელი იხსენებდა, რომ თითქმის 4-5 წელი თორცდები მიმდინარეობდა მოლაპარაკებები, რათა დაერწმუნებინათ ეს კორპორაცია, რომ შემოსულიყო.
იმ ყველაფრის გათვალისწინებით, რადგან ეს ცირთული ახსენეთ, გამოწვევებზეც რო ვისაუბროთ უფრო მეტი, რადგან ასეთი გაცხოველებული კონკურენცია და ყველა ცდილობს, რომ თავის ქვეყანაში წაიყვანოს ინვესტორი, ჩვენ რამდენად საკმარისად ვშრომობთ ამისთვის და რამდენად საკმარისია თუნდაც მე ხშირად მათ შორის მე ხელხიდურელთან მისაუბრია, იგივე აწარმოე საქართველოში, რომლის ერთ-ერთი ქვე პროგრამა თუ ნაწილი არის ინვესტირება საქართველოში და უცხოური ინვესტიციების მოზიდვა. რამდენად არის საკმარისი ამ გუნდის მუშაობა თუ კიდე უფრო მეტი ძალის ხმევით უნდა ვიმუშაოთ? ჩემი აზრით, ჩაკარგული ხომ არ არის, თუ კიდევ მეტია გასაკეთებელი. ჩემი აზრით, საჯარო მხრიდან რა მხარდაჭერაც შეიძლება ზოგადად ამ მიმართულებას ჰქონდეს, საკმაოდ კარგი ტემპით მივდივართ აქ, იმიტომ რომ სულ მნიშვნელოვანი სიახლეები არის, სულ საქართველოს ჩანს ისეთ მნიშვნელოვან პუბლიკაციებში, როგორიც არის თუნდაც ბლუმბერგი, რაც ჩვენს ცნობადობას და სანდოობის დონეს ეტაპობრივად დროსთან ერთად ზრდის, ანუ ამ ხრივ მგონია, რომ ძალიან ცნობადობის კუთხით ძალიან ბევრი კარგი რამ კეთდება. უფრო ვიტყოდი, რომ გონია, რომ კერძო სექტორი უფრო აქტიური უნდა იყოს ამ კუთხითაც, იმიტომ რომ აი ამ ზოგად აწეულ ცნობადობას ძალიან სჭირდება საინტერესო პროექტებით, ნიშური პროექტებით, კარგი საინვესტიციო შეთავაზებებით გამყარება, რომელსაც უნდა აკეთებდეს კერძო სექტორი. იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ძალიან ხშირად ინვესტორები, რომლებიც შემოდიან ისეთ ქვეყნებში, როგორიც არის საქართველო, დიდ ყურადღებას ანიჭებენ, ვინ იქნება მათი ადგილობრივი პარტნიორი. დიდ მნიშვნელობას ანიჭებენ, რამდენად არის ლოკალურ, ასე ვთქვათ, ბაზარზე ლოკალური კომპანიების მხრიდან სურვილი, რომ გამოთქვან პარტნიორული ურთიერთობა მათ მიმართ, იმიტომ რომ მაგათთვის რეგიონი არის ახალი. რატომ არ არიან, როგორ ფიქრობთ, არ იმ კვლევაც ხარ ქონიათ ამ მიმართულებით საკმარისად აქტიურები ადგილობრივი კომპანიები იქნება, იმიტომ ხომ არა რომ არც ისე ასე ვთქვათ მიმზიდველი საინვესტიციო გარემოა ქვეყანაში. გასაგებია რეგიონში არსებული არასტაბილური ვითარება, მაგრამ შიგნითაც რაღაც დალაგებული ვითარება არ გვაქვს, ხო, პოლიტიკაშიც ბევრი ისეთი თემა არის სამწუხარო ხშირად კარგია ბუმბერგზე თუ სხვა გამოცემებში სტატიები, მაგრამ ერთი ცუდი მაგალითი ხშირად ძალიან ანგრევს რეპუტაციას, ხო, იგივე ინვესტორების წასვლა საერთაშორისო არბიტრაჟში, დავა, გაჭიანურებული სასამართლო პროცესები, ამიტომ ყველაფერი ძალიან ასე ვთქვათ დახეწილად არ გამოიყურება. ესეც ხომ არ არის მიზეზი ნაკლებად აქტიურობის, ვთქვათ, ქართული კომპანიების? რასაკვირველია, ცუდ, ასე ვთქვათ, მაგალითებს და როგორც ამბობენ, ასე ვთქვათ, გაბრაზებული მომხმარებელი 1-10 ან 100 გადააფიქრებინებს პროდუქტის ყიდვას, ზუსტად იგივე პრინციპი არის ინვესტიციების კუთხით, ხომ? როდესაც ერთი, ვთქვათ, გაბრაზებული ინვესტორი ყავს, ის აუცილებლად გარკვეულ ნეგატიურ კვალს ტოვებს მინიმუმ მის წრეში და მომიჯნავე, ვთქვათ, დარგებში. თუმცა პოზიტიური და ნეგატიური ყველა ქვეყანაში არის, ანუ ამას აქტიურად ვუყურებთ ახლა ჩვენ რეგიონის კუთხითაც, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება ბევრი არეები ჩვენ გქონდეს ასევე სამუშაო და გასავითარებელი და გამოსასწორებელი, მაინც საკმაოდ პოზიტიური და ძლიერი შეთავაზება შეიძლება გქონდეს განსაკუთრებით ინვესტიციების კუთხით. ხოლო რაც შეეხება თქვენს კითხვას, რატომ დღეს ეს არ ხდება და რატომ არ აქტიურობს, ვთქვათ, ისე კერძო სექტორი, ჩემი აზრით ერთ-ერთი ცეთი ვალიდური ამის არგუმენტი შეიძლება იყოს ის, რომ ინვესტორებთან ურთიერთობის კუთხით და ინვესტიციების მართვის კუთხით საქართველო როგორც ქვეყანა არის ძალიან ჯერჯერობით ახალბედა. გამოცდილება ნაკლები გვაქვს და აი ბოლო რამდენიმე შეიძლება ათეული წელია სწავლობთ იმას, რასაც განვითარებული ქვეყნები ძალიან ძალიან დიდი ხნის განმავლობაში აკეთებენ. შესაბამისად ამ კუთხითაც შეიძლება გარკვეულ შეცდომებს უშვებდეთ და მხოლოდ თქვათ საჯარო სექტორის მხარეს კი არა, კერძო სექტორის მხრიდან არასწორად წარმართული ურთიერთობა ინვესტორებთან ასევე შეიძლება გარკვეულწილად აფუჭებდეს ერთიან გარემოს, რის არაერთ მაგალითს ჩვენ პირადად ჩვენი საქმიანობის ფარგლებში ვხედავთ. რა სახის შეცდომებს ვუშვებთ ხოლმე საერთაშორისო ასეთ პარტნიორებთან თუ უცხოელ ინვესტორებთან? ძალიან ხშირად, როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ თქვათ ადგილობრივ პარტნიორზე, ესეთი კლასიკური მაგალითი არის ის, რომ გვავიწყდება, რომ ანგარიშის გასაწევი კიდევ მეორე მხარე ყავს, იმიტომ რომ ეს მეორე მხარე შეიძლება სულ მუდამ ქვეყანაში არ იყოს და ეს ასე ვთქვათ ერთად გადაწყვეტილებების მიღების
მომენტი, ან შემდგომ თანმიმდევრულად მიუყვეთ იმ სტრატეგიას და განვახორციელოთ ის ჩვენი კონკრეტული საქმიანობის ფარგლებში, ძალიან ხშირად შეიძლება დავიწყებული იყოს. რასაც მოყვება შემდგომ ნდობის მიმართ, ასე რომ ვთქვათ, ნდობის დაკარგვა და აი იქ შეიძლება უკვე იწყებოდეს წენა. ეს ნდობის გარეშე რთული არითო. ვიდრე სამის საქმიანობაზე გავაგრძელებ საუბარს, ძალიან მოკლედ, რა არის ყველაზე სუსტი წერტილი ან წერტილები ჩვენი საინვესტიციო გარემოს, ბიზნეს კლიმატის, რისი გამოსწორებაც რაღაცნაირად წინ წაგწევდა ინვესტორებთან ურთიერთობაში კიდევ, თქვათ, საგადასახადო მიმართულებით, სასამართლო თუ აი საჯარო მიმართულებით უფრო. გადასახადების კუთხით მიმაჩნია, რომ ამაზე მეც ვერ შევთავაზებთ, იმიტომ რომ საკმაოდ კარგი, ასე რომ ვთქვათ, პირობები აქვთ ამ კუთხით ინვესტორებს. სავარაუდოდ, რასაც ვიტყოდი, ეს არის ინვესტორების, ვთქვათ, მეტი ინფორმატიულობა. ეს არის ხშირად, რასაც ასახელებენ, ნაკლებად გვაქვს ინფორმაცია, ნაკლებად ვიგებთ თუნდაც იგივე სიახლეების შესახებ, ან ძალიან ხშირად იგივე, ვთქვათ, კარგი პროგრამების ან სუბსიდირებების შესახებ შეიძლება მოსდიოდეთ ინფორმაცია გვიან, თუმცა აქაც ასახელებენ იმას, რომ საქართველოს შეიძლება არ იყოს მაგათთვის ერთადერთი ქვეყანა ინვესტიციის კუთხით, ამიტომ შეიძლება თვითონაც არ იჩენდნენ იმ აქტიურობის, ესე ვთქვათ, დონეს. მე მიმაჩნია, რომ ძალიან კარგი და საინტერესო იქნებოდა აი კმაყოფილი ინვესტორების, როგორც კმაყოფილი ამ შემთხვევაში მომხმარებლის მაგალითის კარგად წარმოჩენა, თუნდაც იგივე ახალ ინვესტორებთან წარმატების ისტორიები. ჩვენ სულ ვცდილობთ, ხოთაშორის, როგორც კი გამოჩნდება ახალი ინვესტორი, სულ და წარმატებას აღწევს საქართველოში, გავაცნოთ ის მაყურებელს. ბიზნეს მედიის ერთ-ერთი მისიაც მიგვაჩნია, რომ ეს არის და ძალიან კარგი. ხშირად ვიწევთ ხოლმე, რაზეც სამწუხაროდ, აი ერთ-ერთი ახალი პროგრამა მაგალითად აწარმოეს საქართველოსი, უკავშირდებოდა ელექტროენერგიის წარმოების ნაწილში კომპონენტი დაემატა და ვურეკავთ ბიზნესს, რომელმაც არ იცი დეტალურად რთულია მარტო პრესრელიზით ან საკანონმდებლო მასნეზე გამოქვეყნებული სიახლით გაერკვე რა შეიძლება და ვერ მოიცალა ეკონომიკის სამინისტრო და ვერავინ, რაზეც ხშირად ვჩხუბობთ ხოლმე და იმედია ეს ნაწილიც გამოსწორდება. მოდი საუზე ვისაუბროთ. მე დასაწყისში ვახსენე, რომ ბოლო პერიოდში განსაკუთრებით აქტიურობთ თქვენს ინვესტიციების მოზიდვის მიმართულებით. რატომ ფოკუსი ამაზე და რა შედეგები გაქვთ? რამდენად ახერხებთ წარწმუნებას? ზოგადად ჩვენი მიზანი ბოლო რამდენიმე წელი ეს არის მაქსიმალურად გეოგრაფიულ ექსპანსიას ვეძახით, იმიტომ რომ მიგვაჩნია, რომ საქართველოდან შესაძლებელი არის ხარისხიანი საკონსულტაციო მომსახურების გაწევა და მომსახურების ექსპორტსაც საკმაოდ დიდი პოტენციალი აქვს. რაც შეეხება ფოკუს ინვესტიციების კუთხით, შემიძლია ვთქვა, რომ აი ორგანულად მივედით ამ ეტაპამდე, იმიტომ რომ ჩვენი კომპანიის ერთ-ერთი მთავარი, ცოტა ძლიერი მხარე ეს იყო ფინანსები, და ფინანსების მოპოვებაში მხარდაჭერა, ვთქვათ, იგივე ინვესტორებთან ან საფინანსო ინსტიტუტებთან მოლაპარაკება კონკრეტული პროექტების ან კონკრეტული კომპანიების ჭრილში. შესაბამისად, ორგანულად დროსთან ერთად ინვესტორებმა დაიწყეს ჩვენთვის კითხვების დასმა, რა მიმართულება, რა სფერო ან კონკრეტულად რა საინვესტიციო პროექტები შეიძლება გქონდეს მათთვის. აი ესე მოვედით ინვესტიციების კუთხით. ეს არის საკმაოდ ცნობილი ინვესტორებს რომ სექტორებში. სექტორები ჩვენთვის არის განსხვავებული, ვიტყოდით, იმის მიხედვით, თუ სათხედავთ კონკრეტულად პოტენციალს. ეს შეიძლება ისეთი არაპოპულარული სექტორიც იყოს, როგორიც არის სხვა სექტორებთან შედარებით, თუნდაც აგრო სფერო. ძალიან დიდი მხარდამჭერები გავხდით ამ ბოლო დროს მოცვის, იმიტომ რომ დიდ კონკურენტულ უპირატესობას ვხედავთ როგორც ქვეყნის ლოკაციურად და ასევე თუნდაც იმ სახელმწიფო პროგრამებისაც ამ კონკრეტულ აგროკულტურასთან მიმართებაში არსებობს. და ბოლო კარგი მაგალითი გვაქვს ის, რომ გერმანელი ინვესტორები რამდენიმე თვიანი აქტიური მუშაობის შედეგად დავაინტერესეთ შემოსულიყვნენ საქართველოში. ეს მათი პირველი ინვესტიცია არის ზოგადად რეგიონში, რაც განახორციელეს თან არა პროფილურ დარგში, ანუ სულ სხვა სფეროს წარმომადგენლები იყვნენ. და
დაახლოებით ინვესტიცია 8 მილიონ ლარს შეადგენს. ეს არის 30 ჰექტრის მოცვის ბაღის აშენების პროექტი და მიგვაჩნია, რომ წლის ბოლომდე კიდევ რამდენიმე ამ მიმართულებით პროექტი გვექნება. ძალიან კარგი, ხელმოწერილია ეს. დიახ, ეს არის ხელმოწერილი. ეს არის ხელმოწერილი. დასავლეთ საქართველოში ძირითადად მოცვი. სამეგრელო ამ შემთხვევაში. მიხარია განსაკუთრებით. შეგვიძლია კომპანია დავასახელოთ თუ კომპანია, ეს არის ჯორჯენ ბერის ქვია კომპანიას, ესე მარტივად. წარმატებები. კიდევ რა სფეროებში აქტიურობთ? თუ როგორ მუშაობთ, როდესაც ინვესტორს ჯერ ინტერესებით ჯერ ყავთ ეს თქვა სია, გაქვთ ინვესტორების და შემდეგ მათი ინტერესებიდან გამომდინარე, თუ რაღაცნაირად თქვენ უკეთებთ პრეზენტაციას, რომ აი აქ როდესაც ვიწყებთ საინვესტიციო ჯგუფებთან მუშაობას, აუცილებლად პირველ რიგში ვადგენთ, რა არის მათი, ვთქვათ, ძირითადი ბიზნეს საქმიანობა. ანუ რა სექტორები ესმით, რა სექტორები მოსწონთ, რა არის მათთვის მთავარი პრიორიტეტი ინვესტიციების კუთხით. შემდგომ აუცილებლად ვეკითხებით უკვე ურთიერთობის განვითარებასთან ერთად, ვეკითხებით, რამდენად, ვთქვათ, მომიჯნავე ან სხვა სექტორი იქნებოდა მათთვის საინტერესო. და უკვე მესამე ეტაპი არის, როდესაც გვეუბნებიან, რომ მოდი არ ვკითხო რა გვინდა ჩვენ, იქნებ თქვენ შემოგვთავაზოთ კონკრეტული პროექტები, რომელიც შეიძლება იყოს ჩვენთვის კონკურენტუნარიანი და საინტერესო. შესაბამისად, ყველა რაც ჩამოთვალე ყველა ფაზას მოვიცავთ, უბრალოდ გააჩნია რა კონკრეტულ ეტაპზე ვართ ურთიერთობის კუთხით ინვესტორთან. გასაგებია. სამუშაო ძალა ამ მხრივ არის ერთ-ერთი გამოწვევა. ბოლო ორი წელი განსაკუთრებით ყველასგან მესმის, რომ ინვესტიციები, ხო, ყოფილა შემთხვევები, როდესაც შემაფერხებელი გამხდარა სწორედ ის, რომ ინვესტორმა ვერ დაინახა, რომ სამუშაო ძალას კადრებს აიყვანს. ზოგადად ეს არის ერთ-ერთი, ალბათ, ერთ-ერთი ცოტა უცნაურია ხოლმე და ხშირად ჩვენი მკითხველებიც და მაყურებლებიც, როდესაც ამაზე ვაკეთებთ აქცენტს, განსაკუთრებით მკითხველებზე, BMG-ს ხედავთ ხოლმე რეაქციას, რომ აი მუშახელი პრობლემაა და როცა ამდენი მუშევარია ქვეყანაში, მაგრამ ფაქტია ეს ამდენი არსებობს. მუშახელი ალბათ სამი ესეთი ტოპ სირთულე, რომ მკითხოთ კომპანიების უმრავლესობას, არა მხოლოდ უცხოური ინვესტიციით, არამედ ლოკალური ინვესტიციითაც წამოწყებულ კომპანიებს, ტოპ 3 პრობლემაში აუცილებლად მოხვდება კვალიფიციური მუშახელის საკითხი. ეს ეხება განსაკუთრებით, ასე ვთქვათ, ხელობით, ვთქვათ, არა მენეჯერულ პოზიციაზე მყოფი თანამშრომლების, არამედ საშუალო რგოლის თანამშრომლების ძალიან დიდი პრობლემა არის. ამას ძალიან ბევრი ასოციაციაც და უშუალოდ კომპანიებიც ასახელებენ საკმაოდ მწვავედ. ამ კუთხითაც, რასაც ჩვენ ვაკვირდებით, ბევრი ინიციატივას ეყრება საფუძველი, როგორიც არის თუნდაც ცალკე სააგენტოს დაარსება უნარების მიმართულებით, ან თუნდაც იგივე დონორული პროექტების გააქტიურება კონკრეტულად მუშახელის ნაწილში, გადამზადების ნაწილში. თუმცა ერთ-ერთი სირთული ახასიათებს ამ პრობლემას ის, რომ სწრაფად მოგვარებადი არ არის და გარკვეული დრო სჭირდება კონკრეტული, ვთქვათ, პროფესიების საფუძვლიანად ჩამოყალიბებას. ისეთ ტოპ 3 პრობლემას შორის თუ ხდება სამუშაო ძალის დეფიციტი, დანარჩენი ორი პრობლემა რა არის? აი ყველაზე ხშირად რასაც ასახელებენ. ძალიან ხშირად ერთ-ერთი პრობლემა ასევე არის მცირე ბაზრის, ანუ პატარა ქვეყანა არის. აკაც ბევრს ვერაფერს შევცვლით. კი, სამწუხაროდ, რეგიონი. რეგიონი, ხო. შიგნით აი ნაკლებად იმაგალითად სასამართლო რეფორმა, სასამართლოც ხშირად, სასამართლოს საკითხიც ხშირად გვესმის, თუმცა ეს დამოკიდებული არის სფეროზე. ანუ ზოგიერთი ინდუსტრია ეძახის, რომ არანაირი დაბრკოლება და არანაირი პრობლემა ამ საკითხთან დაკავშირებით არ ჰქონიათ წლები ოპერების შედეგად, ზოგიერთი ინდუსტრია შეიძლება უფრო მტკივნეულად აღიქვამდეს ამ საკითხს. თუმცა ტოპ 3-ში ჩვენ კვლევებში ჯერჯერობით არ გამოჩენილა. სერვისების ექსპორტზეც ეს თემა რომ გავაგრძელოთ გარდა ინვესტიციების მოზიდვისა, ამ გეოგრაფიულ ექსპანსიაში სავის, რომელი ქვეყნები ხვდება, რომელი არის უკვე და ისე გიჭირავთ, ასე ვთქვათ, თვალის ათ, რომელ ბაზრებში შესაძლოა. საკმაოდ საინტერესო წელი გვაქვს ამ კუთხით, იმიტომ რომ დავიწყეთ პროექტების განხორციელება
საინტერესო რეგიონებში, როგორიც არის თუნდაც საუდის არაბეთი. Ტურიზმის მიმართულებით ვართ ტექნიკურ ეკონომიკურ კვლევებში საკმაოდ აქტიურად ჩართული, ასევე დუბაი, შარჯას მხრივაც გვაქვს რამდენიმე საინტერესო პროექტი, დაგვემატა თუნდაც შრი-ლანკაზე ტურიზმის სფეროს მიმართულებით პროექტი. ზოგადად აქცენტს თუ ვიტყვით, ჩვენ ვცდილობთ, რომ განმოვითაროთ ორი ბაზარი, ანუ განვითარებადი და უკვე განვითარებული. დიდი ბრიტანეთი კვლავ რჩება ჩვენს ერთ-ერთ ესეთ სამიზნე და საინტერესო ბაზრად. გვაქვს იქ საინტერესო პროექტები, რომელიც განხორციელებული გვაქვს ბოლო წლების განმავლობაში. წელს ასევე დავიწყეთ შესწავლა უზბეკეთის ბაზრის მასშტაბიდან, პერსპექტივებიდან და თუნდაც საქართველოს ცნობადობიდან გამომდინარე, რომელიც ძალიან პოზიტიურია. ძალიან პოზიტიური გვაქვს უზბეკეთში და ვხედავთ, რომ უზბეკეთი იწყებს იმ განვითარებას და იმ რეფორმების გატარებას, რაც საქართველოს ქონდა წლების წინ. ამიტომ ვხედავთ ამ ჩვენი გამოცდილების იქ გატანის ძალიან კარგ პერსპექტივას. ამიტომ ალბათ შემდეგი წლის განმავლობაში გავაგრძელებთ აი ამ ორი მიზნობრივი ბაზრის აქტიურ განვითარებას. წარმატებები, მარიამ, და ცოტა დრო გრჩება ინტერვიუს ბოლოსკენ, მინდა მკითხოთ ასევე თქვენს კომპანიაზე. ხილის წვენების მწარმოებელი კომპანია მაისი 2020 BMG-ზე გავეცანი ბევრ სიახლეს. სხვათაშორის თქვენ შესახებ ამ კომპანიის გეგმებზე, ექსპორტის მიმართულებითაც რაც კონტაქტ საქართველოს დღეს ქართულ ბაზარზე როგორ ხართ წარმოდგენილი და ექსპორტის გეგმები თუ არის ძალაში, თუ გახვედით და გამოგრჩა? კი ბატონო, ეს არის ვიტყოდი ესეთი სტარტაპი, რომლის იდეაც პანდემიის დროს მოგვივიდა. კი ბატონო, რატომ არ განვახორციელოთ პროექტი, ვთქვათ, იგივე საინვესტიციო პროექტი საქართველოში? რომ მთელი იდეა კომპანიის არის ჯანსაღი პროდუქტის პოპულარიზაცია და ხარისხიანი პროდუქტის შეთავაზება, იმიტომ რომ ხედავთ, რომ ეს საკმაოდ პრობლემური მხარე არის დღეს ჩვენთან ქვეყანაში და ეს ძალიან გვაწუხებს. გვინდა, რომ ზოგადად მომხმარებლებს, განსაკუთრებით ჩვენს ქვეყანაში, ქონდეს არჩევანი ხარისხიანსა და სხვა ტიპის პროდუქტებს შორის. შესაბამისად, ყველა პროდუქტს, რომელსაც მაისი შექმნის, ეს იქნება აუცილებლად აი იმ ჯანსაღი ცხოვრების ტენდენციასთან კავშირში, რაც დღეს მსოფლიოში არის. რატო გავშალე ეს საკითხი? იმიტომ რომ ჯანსაღი პროდუქტი საფასო სეგმენტშიც განსხვავებულ პროდუქტად პოზიციონირდება, რაც საკმაოდ დიდ გამოწვევასთან არის საწყის პერიოდზე გათვლილი ქვეყანაში, რომ აი მომხმარებელი ნელ-ნელა შევაჩვიოთ ხარისხიან პროდუქტს. საექსპორტო ბაზრის მიმართულებით წელს ჩვენ დავესწარით რამდენიმე გამოფენას, რაც ძალიან კარგი შესაძლებლობა იყო ჩვენთვის, რომ ზოგადად გვენახა სხვადასხვა ბაზრებზე რა ტიპის პროდუქტზე, რა კატეგორიის პროდუქტზე არის მოთხოვნა. შესაბამისად გაგვაჩნია უკვე საკმაოდ დიდი ინფორმაცია იმისათვის, რომ ჩვენ მიზნობრივ, ასე ვთქვათ, ბაზრებს კიდევ უფრო მეტად ვემუშაოთ. წელს ჩვენი მიზანი არის, რომ უკვე შტატებში გავიტანოთ მაისი. წარმატებები, მოვიკითხოთ წლის ბოლოს სიახლეს და ქართულ ბაზარზე ხართ? დიახ, აქტიურად ვართ ქართულ ბაზარზე და კიდევ უფრო ზრდას და მეტ ობიექტში ყოფნას განვიხილავთ. წარმატებები. ინტერვიუს ბოლოსკენ ჩემი ორი ტრადიციული კითხვა, რა გჭირდება განვითარებისთვის? უცხოური ინვესტიციები გჭირდება? ცალსახად. ადგილობრივი კომპანიების აქტიურობაც გჭირდება. რა გჭირდება იმისთვის, რომ კიდევ უფრო მეტი ინვესტიცია შემოვიდეს ქვეყანაში, რაც არა მარტო მეტ დოლარს ნიშნავს, ხო, მეტ განვითარებას, მეტ ახალ ტექნოლოგიას? გჭირდება, ვიტყოდი, არა მხოლოდ ინვესტიციებისთვის, არამედ ზოგადად ეკონომიკური გაძლიერებისთვის უფრო გლობალური ხედვის ჩამოყალიბება, იმიტომ რომ სამწუხაროდ ძალიან ხშირად აქ, ანუ საქართველოში, ვეჩეხებით იმ ფაქტს, რომ ჩაკეტილები ვართ, ხშირად ცოტა შორს ვართ, ოდნავ მოშორებით ვართ განვითარებული ქვეყნებისგან და გონია, რომ გლობალურ ეკონომიკაში ჩართვა შეიძლება იყოს შეუძლებელი, ხო? შესაბამისად ვისურვებდი, რომ ეს გლობალური ხედვა ყველა დონეზე ქონდეს განვითარებული, იმიტომ რომ ეს თუნდაც ინვესტიციების კუთხით დაგვეხმარება ყველა დონეზე უფრო წარმატებულად ვემუშაოთ საერთაშორისო ინვესტორებს. რას უნდა დაესვას წერტილი ამ ქვეყანაში, რა უნდა დასრულდეს? არა თანმიმდევრულობა.
ანუ რაც არის ძალიან ხშირად, ან ბიზნეს არ უყვარს არა თანმიმდევრულობა და ხშირად ვაწყდებით ამას პრაქტიკაში, რომ შეიძლება ვთქვა იგივე კომპანიას დღეს ერთი უნდა ხვალ სხვა და ეს არ არის გამოწვეული გააზრებული სტრატეგიული ნაბიჯიდან გამომდინარე, ან ვთქვა იგივე სტატისტიკური ინფორმაციაზე დაფუძნებით, ეს არის უბრალოდ არა თანმიმდევრული კომპანიის ხასიათი დავარქვათ. რაც ხშირად ქმნის პრობლემებს არა მხოლოდ ინვესტორებთან, არამედ მომხმარებლებთანაც, მომწოდებლებთანაც და სხვა პარტნიორებთან. შესაბამისად, უნდა ვიყოთ უფრო თანმიმდევრულები. ესე სად უფრო პრობლემა ეს არა თანმიმდევრულობა, კერძო სექტორში თუ საჯაროში, პოლიტიკაში, სადაც ასე რაც გავლენას ახდენს მათ შორის ბიზნესზეც, ხო, იგივე თქვათ ეკონომიკურ პოლიტიკას, რო შევხედოთ გადაწყვეტილებებს, ხანდახან ვიცით, რომ არ არის რაღაც გადაწყვეტილება სწორი, მაგრამ პოპულიზმის თუ რაღაც პოლიტიკური დღესდღეობის გამო. კი ბატონო, მე ვფიქრობ, რომ არათანმიმდევრულობა ეს რაღაც კონკრეტული სექტორის სენი არ არის ჩვენთან. ეს ვფიქრობ, რომ რაღაც ერთიანი შეფასება შეიძლება იყოს. ვერ გამოვყოფდი ვერც საჯაროს, ვერც კერძოს, თუმცა ორივე მხარეს ეს შეიძლება იყოს პრობლემა. ანუ სადაც არ უნდა იყოს, ანუ რა დონეზეც არ უნდა იყოს, ეს არის ჩემი აზრით ძალიან ისეთი პრობლემური საკითხი და არ ვისურვებდი, რომ ეს აღარ იყოს. დიდი წარმატებები თქვენ და სავის. მადლობა თელარა. წერტილი დღეს ამით დასრულებულია. ჩვენს კითხვებს პასუხობდა ბიზნეს აკონსულტაციო კომპანია სავის თანადამფუძნებელი და მმართველი პარტნიორი მარიამ ქოიავა. მე ორშაბათამდე გიმშვიდობ.